პატიმრობიდან სამხედრო პოლიციის ყოფილი პოლკოვნიკის გათავისუფლდა რეზო კლდიაშვილმა საპატიმრო 2 დღის წინ დატოვა. კლდიაშვილი დაკავების მიზეზად 7 ნოემბრის პოლიტიკურ პროცესებში აქტიურ მონაწილეობას ასახელებს. მისი თქმით აიძულებდნენ ეღიარებინა ბადრი პატარკაციშვილის და ირაკლი ოქრუაშვილის მიერ შეერაღებული ამბოხის მოწყობის მცდელობა. გათავისუფლებული პოლკოვნიკი საპატიმროებში არსებულ გაუსაძლის პირობებზეც საუბრობს. რეზო კლდიაშვილი 2007 წელს იარაღის უკანონოდ შენახვისა და ტარების ბრალდებით დააკავეს. მას 6 წლით თავისუფლების აღკვეთა ჰქონდა. მის ჭილი და საპატიმრო 5 წლის შემდეგ დატოვა. კლდიაშვილი შიდა ქართლის კრიმინალური პოლიციის უფროსისა და თავდაცვის სამინისტროს სამხედრო პოლიციის დეპარტამენტის უფროსის მოადგილის თანამდებობაზე მუშაობდა. თქვენი აზრით უშუალოდ ვის აინტერესებდა ის, რომ რეზო კლდიაშვილი მაშინდელ ხელისუფლებას მოთხოვნა ჰქონდა ჩემგან, რომ დამიფიქსირებინა ტელეკამერების წინაშე, რომ პატარკაციშვილისა და ოქრუაშვილის მიერ შეერაღებული ამბოხის შესახებ. რაც სრული სიცრუე იყო აბსოლუტურად. მარტო ჩემზე არა, ეს არის ყველა პოლიტპატიმარზე განხორციელებული საშინელი წამების ფაქტები. ყველა აბსოლუტურად ახლა ბოლოს ნომერ 9 დასახლებულებიდან გამთავისუფლდი და დაახლოებით 35-მდე პოლიტიკური პატიმარია. ყველა აბსოლუტურად ყვება საშინელ გავლილ დღეებს, წამების ფაქტებს, თვითონ რამოდენიმეჯერ ვიქენი ნაწამები.